პლასტიკი ზონაში მთელი ღამის განმავლობაში 400-მდე მეხანძრე მაშველი მუშაობდა ისინი შოვის ტერიტორიაზე და მიმდებარე ტყის მასივებში ძებნა გადარჩენის ოპერაციას ატარებდნენ. სამწუხაროდ ღამის განმავლობაში ოფიციალურად დადასტურდა ინფორმაცია, რომ სტიქიას მოყვამ მსხვერპლი მაშველებმა ღვარცოფის მასის დამუშავებისას ორი დაღუპული იპოვეს. მათი ვინაობის დასადგენად ტარდება ამოცნობის ღონისძიება. ღამის განმავლობაში ვერ ხერხდებოდა დაკავშირება 50 მოქალაქესთან. სამძებრო სამუშაოების შედეგად მოხერხდა კონტაქტი ღამით 6 მოქალაქესთან. სტიქიას ისინი უნებლად გადაურჩნენ. ცოტა ხნის წინ ინფრასტრუქტურის მინისტრის მიერ გაჟღერებული ინფორმაციით ამ დროისთვის ვერ ხერხდება დაკავშირება შოვში შოვის ტერიტორიაზე მყოფ 35 მოქალაქესთან.